მაგასალაი თაგავრება მე ვარ ზაზე და მე დღეს გადავიღებ ვიდეოს პიქსელ არტზე ჩემო გვარ სანდროსთან ერთად. ამ თამაშის ლინკს რა თქმა უნდა აღწერაში დატოვებ. კაი თამაშია, თქვენც გადმოწერეთ. Ну, пиратат მე ძალიან მომწონს. Ану, გეტყვით ამ თამაში რა ხდება. Ану, რო ану, აქ არის ფოტოები, რომელშიც რო აქ და აქ არის რიცხვები, რიცხვებისგან არის აღდგენილი ფოტოები. Და აქ და ქვემოთ აგერ არის 1 2 3 4, ესენი არის და როდესაც ფოტოს აწყობთ, აქ გაშავდება ეგ რიცხვები, რომლებიც ახლა თქვენ უნდა გააკეთოთ. როდესაც დაამთავრეთ მე მაგალითად ერთიანებს, შემდეგ გადახვალთ ორგანებს ერთიანებს, უკვე ერთიანები აღარ იქნება. განახებთ ახლა აა ერთიანები დაამთავრეთ, ახლა გადავიდეთ ორიანებს, აი როგორ გაშალდა. ჩემი მეგობარი თაქვი არის. ისიც თამაშობს Pixel Arts. ძალიან კაი თამაშია, ხო? რაც მე ვიმუშავე, ჩემი გაკეთებული შენი თამაშობდი ძალიან მომეწონა. ეხლა მე ვაკეთებ გვირგვინის მსგავს რაღაცას. ახლა კი იქნება ვიდეო Clash Royale-ზე და მალევე დაგებრუნდები დროებით შენ ლოპარკე ა დაგებრუნდით მეგობრებო Clash Royale-ით ახლა ვაგრძელებს ჩემი სახელი არის Clash Royale-ზე პოტარტილი რწარტილი იწარტილი რწარტილი იწარტილი უფრო სწორად ნაწარტილი ნაწარტილი ც წარტილი ე ასოსოთ გითხარით ჩემი კლანი GD Gamer-ი, ლინკს აუცილებლად აღწერაში, მაგ Pixel Art-ის ლინკს აუცილებლად აღწერაში და თქვენ შემოდით მეგობრებო ჩემ იმაში, რა თქმა უნდა, კლანში სახელით და აი ესეთი სიმბოლო რაღაცა ბარბარიანების ის ვიდეოს, ესეთი სიმბოლო. სი, ახლა კი ესეთი, კარგი, ახლა კი გავაგრძელოთ მეგობრებო, დავაჭერეთ ბათილს და დავიწყებთ. კლანში მეორე ადგილზე ვარ და უნდა წავიდეთ პირველ ადგილზე, იქამდე არ მორჩება ვიდეო.
ხა დაველოდოთ სანაბრავო ის დასვამს. მას დაველოდოთ. პრინცი დასვა, ჩვენ ვიზარდი დავსვათ. ჩვენ კიდე ფაიერბოლი დავსვით. და დადიდამს მაგარი ბიჭი მგონია ხა თავი. ხო ვიცით რა წააგებს. რაღაც ინებს დებილო შენა. შეიძლება გავცინოთ არა პრობლემა. ესე. ოხ, დასავალ კიდე გოგო. და ამას ეგონა ეხარო, ჩვენ მოგვიგებდა და ერთაურს აგვიღებდა. კაიგაც ძედა. ში და დოსკრი რეკორდერი ლინკი და ის ლინკი იქნება რა თქმა უნდა აღწერაში. ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც ვიტყოდი რომ ლინკს დავტოვე, მეთქი, მაგრამ სულ მოვიწყდებოდა. ეხლა კი არც ერთნაირ შემთხვევაში არ დამოვიწყდება. გავუშვით ფაილი, რაღაც აქ ცუდად მიდის საქმე, მეტი მოგხსნათ წავაგებთ. წავაგებთ თქვენი ადგილ მეგობრებო. წავაგებთ. რაღაც არა. წავაგებთ მეგობრებო. კარგი მეგობრებო, არა უშავს. რა თქმა უნდა, როგორც გითხარით ვიდეოში ავალთ 1800-ამდე, რაც არ უნდა მოვიგოთ, წავაგოთ მაინც ალბათ. არა უშავს მეგობრებო, ერთხელ თუ წავაგეთ, არ არის ეს დიდი ამბავი. 21, კარგი, არა უშავს. ნახო ჩვენი მეგობარი რამდენი ვაზია ხო არ ის კოლიდერია მეგობრებო ჩვენი ჩვენი იმისი ანუ კლანის და თქო თქვენ შემოხვალ ჩვენ კლანში ჩვენს კლანში და თუ მოითხოთ კოლიდერობას ან ელდერობას შეიძლება ელდერობა მოგცეთ მაგრამ კოლიდერობა გააჩინა როგორი იქნება როგორი ადამიანი იქნებით კარგი თქო, ხა ისე დავაჭერთ ბათლს. დავითავაშეთ. რა თქვინდა გოლემი? ესე მოკოთ. ერთ თუ დაგორეთყავს არაფერი არ იქნება. და ჩვენ დავუშვათ, რა თქმა უნდა. როდესაც გოლემს ანუ მოკლავთ, მაშინ ის ორად გაიხლიჩება. რა ვიცი, ორი იქნება, ორი პატარა და
ორის ერთად ურწამს და დიდი არაფერი არ აგონები. ეს იმიტომ დავშვით, რომ მინიონ ჰარდი განადგურებულიყო. არავსაც გოლემი დასვა, ისე სულილი ეს კაცი გონი. პრინცი დავშვა ჩვენ. რეიჯი გვინდა. გვინდა რა? კამპეტია? მაგ გარხულა. მაგარი უმარეს გრძნობა მაქვს მეგორი, აღიარეთ. ახა ხომ თან გამოუშვა ეხა ბიჭმა ისა ბალონი. კარგი ეს ერთი მიყოს, ჩვენ წავიღეთ რა თქმა უნდა და ეხა იქნება დამატებითი წამები, წუთები და იქ მოუგებთ აშკარად. იმედი მაქვს. შე დავსო პრინცი. სკელტონ არ უნდა შეთ იმსაც ეს პრინცი გამოადგუროს ოღონდ ჯერ პრინცი დებილი პრინცი ჩვენ ჩემი სახელი პრინცი არის იმაზე ფუფ კაცო კლასიკური სახელი კარგი მეგობრებო თუ რაღაც მოვიდა რა უშავს მეგობრებო დიდი ბოდიში თამაშავთვის შე ჯან დაბარა ხდება კარგით მეგობრებო, დაგებრუნდებით მალევე. კარგით მეგობრებო, ჩვენ ამიტომ დაგემშვიდობებით და ეხა იქნება მალევე ჩვენი, ანუ ეხა იქნება თუ ვიდეო, თუ როგორ მოუგებნობებს სიმღერით და არა ხმებით და კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით ახლა. კარგი ნახვა.